ვებზე გადასვლა მაყურებელს არ გასჭირებია. უმეტესად მაშინ, როდესაც ცენტრალურად ძველი და დაუვიწყარი ჰიტების მოსასმენად მისული მაყურებელი ახალ ბულვარში ლეგენდარულ შემსრულებლის მელოდიებს ეკუთვნოდა. ქართველი მაყურებლის წინაშე კულიო სამკაციანი ჯგუფი წარდგა. ამერიკელი რეპერი სცენაზე საათს ნახევარი იყო. Საოცარი პუბლიკა, თქვენ გესმით რეპი. დიდი მადლობა ასეთი სიტყვისთვის. ქართული პუბლიკით მოხიბლულმა რეპერმა რამდენიმე იმპროვიზაციასაც მიმართა. ქულიომ საკუთარი ნივთები ქართულ ფანებს ესროლა.